1001 ღამე. ფირდევს. დედა. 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 დედა გონს მოდი. ფირდევს სასწრაფო გამოიძახე. დედა გონს მოდი, დედა. თვალები გაახილე. დედა. დედა. დედა გონს მოდი, დედა. გისმენს საყვარელო. ქერემ, როდის მოხვალ? ცოტა დამაგვიანდება ბენო. უნდა მელოდები. ივახშმე, კარგი? ხომ მოვილაპარაკეთ, რომ ამ საღამოს ერთად ვივახშმებდით. სუფრა გავშალე, გელოდებოდი. ბენუ საქმე მაქვს, დამაგვიანდება. დაახლოებით როდის მოხვალ? არ ვიცი. ერთ საათში? არა, უფრო გვიან. უნდა მელოდები, შეიძლება ძალიან დამაგვიანდეს. ქერემ, რა ხდება? რატომ არ მოდიხარ? საქმე მაქვს ბენო, არ გესმის? თავი დამანებე. ძალიან გთხოვ, საკმარისია. არ გიძურფასო. ყვირილი საჭირო არ არის. აპატი. უნდა მელოდები. უჩე მოდივახშმე. ჩემთვის არაფრის თქმას არ აპირებ, ხომ ასეა? არ მეტყვი რატომ ალოდინებ და საერთოდ რა ხდება? უკვე დავიღალე. როგორც გინდა. ჩემზე ნუიდარდებ. არ გესმის. არ გესმის. მას სუიციდის მცდელობა ჰქონდა. რამე მაგას ხვდები? ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს. დიახ, ამას მეც ხვდებოდი, მაგრამ ვერც კი წარმოვიდგენით თუ ასეთ რამეს გააკეთებდა. ძალიან უნდა გხსენოდა, ჩემი აზრით ქალბატონ ფერიდეს სასაკობრივი დეპრესია აქვს. ამ თემაზე ფსიქიატრი უფრო კარგად დაგელაპარაკებათ. ესე გებია, ხვალ ფსიქიატრს შევხვდები. კარგი იქნება. აქ დამელოდე ფირდევს. დედა. ძალიან შემაშენე. სამლები დაგილებია და პუჯა მოგირეცხეს. მაგრამ ახლა უკეთ ხარ. ექიმსაც ველაპარაკე. ხვალ კარგად გახდები. ამ აღამ ისევ გადასვლას გაგიკეთებენ. ცოტას დაისვენენ. ზე კი გაგწერე და სახლში წავა. რატომ გადამარჩინე? დედა, ეგ რა ლაპარაკია? აღარ მინდა სიცოცხლე. ძმაო, ეს კომპოზიცია არ იცი, არ ისწავლე? პირდაპირ მითხარი, რომ არ მომზადებულ ხარ. კარგი რა. ერთხელ თუ მოусმენ საკმარისი იქნება ნიჰად. დამშვიდდი. კონცერტის დაწყებამდე 15 წუთია დარჩენილი. მომისმინე. მე სემი ხოშენერი ვარ. ჩემნაირი სმენა არავის აქვს. რა სმენა დაკვრის თავის აღარ გაქვს და ვერ ხვდები. ნიჰად. როგორ არ ხსვენია? ცეხიმ შეგიძლია მოხვიდე? ჰონორარის ნახევარს გაძლევ. შენს გიტარას ხელი მოკიდე. ავტობუსში ჩაჯექი და პირდაპირ სტამბოლში წადი. კონცერტამდე 5 წუთით ადრე ასეთი ხუმრობა შეიძლება ნალა. რა შემოტყვე ხუმრობის? შენ თავს შეხედე. მეცოდები. ეს კაცია მამა ჩემი. ამ საწყალი კაცის შვილი ვარ. პიცა შევუკვეთო თუ ჩინური სამზარეულოდან რამე? ბურაკ. არ მესმის. რამე შევუკვეთავ. მესიჯი მოგივიდა. შენოთ არაფერს არა აქვს აზრი? მოდი და ამაღამ შენი გავხდები. რა? სელინი. მე შენ გასწავლი ჭკუა სელინ. ბურაკ, რა მალე დამირეკე, ვიცოდი რომ დამირეკავდი, ალბათ მოგენადრე. ვინ ხარ? შენ თვითონ ვინ ხარ? ბურაკთან რა გაკავშირებს? შენ ვინ გეკითხება, ვინ ხარ საერთოდ? მისი შეყვარებული ხარ? მითხარი რა გინდა? რას აკეთებ? ხომ არ გაგიჟდი? მომეცი. ბურაკ, გამიშვი, ხელი გამიშვი. მომეცი. სელინი ვინ არის? ჩემს ტელეფონს რატომ უპასუხე? ვინ ხარ? აქამდეც უნდა მეპასუხა. ვინმეს ხვდები? კიდევ რამდენი ქალი ყავს, მიპასუხე. ახლავე უნდა ვნახო. ტელეფონს შევამოწმებ. თავი დამანებე მელეკ. რამდენ ქალს ხვდები? მითხარი სელინა ვინ არის? სად გაიცანი? რამდენი ხანია რაც ურთიერთობა გაქვთ? მელეკ თავი დამანებე მომშორდი. ყველაფერი მომიყევი, მითხარი რომ გეკითხები. მითხარი მეთქი. არაფერს არ მოგიყვები. როგორ თუ არ მომიყვები? ყველაფერს დაწვრილებით მეტყვი. შენ რა ადამიანი ხარ? უნამუსო და ნაძირალა ყოფილ ხარ. მე მეძახი უნამუსოს. მე 10 შეყვარებული არ მყავს, შენნაირი გარყვნილი არ ვარ. ნუ მაცინებ მელეკ. ბარში კაცებს შენ არ აბამდი? ახლა პატიოსან ქალად მოგაქვს თავი? გაჩუმდი, ბარში არავის არ ვაბამდი. მე ცუცფად შემაბი. 5 საათზე თქვენობით მელაპარაკებოდი, 9-ზე კი უკვე შენ საწოლში ვიწექი. ესე იგი ასეთი წარმოდგენა გაქვს ჩემზე? ბურაკ. კონიაკი არ გაქვს? ასე ცუდად ხარ? ბენო, ყავა დავლიათ. შახრაზად გთხოვ, მხოლოდ ერთი ჭიქა. კარგი, მაგრამ კონიაკი არ მაქვს. ღვინო არ გინდა? იყოს. თავარია დავლიო. კარგი. შენც უნდა დალიო? გონი არ მჭირდება. მითხრა, შენ ცხოვრებაში მხოლოდ თეთრი და შავი ფერი არსებობს. თითქოს შეცდომას არ უშვებ და ტყუილს არ ამბობო. ასეთი წარმოდგენა აქვს ჩემზე. ონურის თვალში გულცივი ქალი ვარ. გულის მაგერვად მკერდში ქვამიდებს. არა მგონი ასე ფიქრობდეს შახრაზად. გაბრეზებული იყო და ამიტომ გითხრა. ხო, მაგრამ მთავარი ისაა, რომ ცილი დამწამა ბენო. ონური არასწორად იქცევა, დამნაშავე კი მე გამოვდივარ. შენ მართლა მკაცრი ხარ. კარგი. კაცრი ვარ, ეს ვიცი. მაგრამ სხვანაირად არ გამომდის. მე ასეთი ვარ, რა ვქნა? ონური რაღაც თვალსაზრისით მართალია. ცხოვრებაში მხოლოდ თეთრი და შავი ფერი არ არსებობს. ადამიანები შეცდომებს უშვებენ, მაგრამ ჩემი აზრით ამჯერად შენ უნდა გადადგა მისკენ ნაბიჯი. ჩვენ შორის იასემინი ჩადგა და კიდევ მე უნდა გადავდგა ნაბიჯი? რას ნიშნავს იასემინი ჩადგა? იასემინი ვინ არის? ონურის უახლოესი მეგობარი. როგორ გონია, რატომ ვუთხარი დავშორდეთ მეთქი? იასემინი ჩემთან მოვიდა, მითხრა მე და ონური ახლო მეგობრები ვარ და თუ ჩვენი ურთიერთობა გაღიზიანებს, ერთმანეთს დავშორდებითო. გავხედი ყოფილა, რას ნიშნავს ერთმანეთს დავშორდებითო? ერთად არიან რომ დაშორდნენ? ამით მითხრა რომ ონური მისთვის ძვირფასია ბენო. მიმანიშნა რომ ყოველთვის ჩვენ შორის იდგება. ამას როგორ უნდა შევგუებოდი? ბატონმა ონურმა რა თქვა? არ იცის. რატომ? თავს ვერ დავიმცირებ და ამ ყველაფერს ვერ ვეტყვი. ქალი, რომელიც მე ასეთ რამეს მეუბნება, ვინ იცის მას რას უყვება. ონური ამ ყველაფერს უნდა მიმხვდარიყო და მისთვის წინააღმდეგობა გაეწია. ზედმეტად ამაყი ხომ არ ხარ შაჰრაზად? დიახ, ამაყი ვარ. და მუდამ ასეთი ვიქნები. შაჰრაზად საყვარელო. ამას მაინც აღარ აქვს მნიშვნელობა. ძალიან შემეშინდა. მეგონა ქაანი ისევ ავად იყო. ღმერთმა ამ განსაცდელით გამომაფხიზლა ბენო. მიმანიშნა შენი ნამდვილი პრობლემა არ დაივიწყო. ყველაფრის დაკარგვა შევეგუები, მაგრამ ჩემი შვილის დაკარგვას ვერ გადავიტან. ბენო. ბენო, სად ხარ? ბენო. დაიძინა? ბენო. ბენო. ბენო, საყვარელო. რატომ არ მითხარი? რატომ არ მითხარი, რომ მამა უნდა გავხდე? მახშამზე უნდა მეთქვა. რომ ცოდნო და ასეთი ამბის თქმას აპირებდი, გვერდიდან არ მოგშორდებოდი. შენთვის რომ მეთქვა მეტყოდე არ წახვიდეო. ამას არ გეტყოდი ქერემ. გეტყოდი მეც წამოვალ მეთქი. მართლა? ასეთ დროს შენ გვერდით ვისურვებდი ყოფნას. ჩემო საყვარელო. თავ შენს ადგილზე წარმოვიდგენ ხოლმე. მეც მენდომებოდა იმ კაცის ნახვა. ჯობდა არ მენახა. რატომ? ერთი საწყალი კაცია ბენო. უყურე და ვიფიქრე, ნუ თუ ეს არის კაცი, რომლის წყალობითაც ქვეყანას მოვევლინე. ამ საწყალი კაცის შვილი ვარ მეთქი. ნუ ღარ ეფიქრებ ამაზე. ნუ ღარ ეფიქრებ მეთქი გეუბნები, მაგრამ ახლა რა მოხდება, ქერემ? რა უნდა მოხდეს? მამას არ დაელაპარაკები? მამას? ის კაცი მამა ჩემი არ არის. მამა არ მყავს ბენო. ჩავთვლი რომ მოკვდა. გეგონა შენი მოსაწონე იქნებოდა? კარგი კაცი რომ ყოფილიყო, კმაყოფილი დარჩებოდი? არ ვიცი. მაგრამ ისე არ ვიგრძნობდი თავს, როგორც ახლა ვგრძნობ. არ გინდა გთხოვ. იმ კაცს მამა როგორ უნდა დაუძახო, რომლის გამოც დედაშენმა თავი მოიკლა? ბოდიში. შენი წყენინება არ მინდოდა. მართალი ხარ. ასეა. ამას საკუთარ თავთანაც კი ვერ ვაღიარებდი. არ მინდოდა მეფიქრა, რომ ის კაცი დედა ჩემის სიკვდილშია დამნაშავე. აღარ ეფიქრო ამაზე. ნეტავ შესაძლებელი იყოს ისე მოქცევა, თითქოს არაფერი მომხდარა. ეს რა შეცვლის? ამით სიმართლე არ შეიცვლება. ნუ ღარ ვილაპარაკებთ ამაზე. განი, კეთილი იყო შენი მოსვლა. მადლობ შაჰრაზად. კარგად გამოიყურები, მაგრამ ძალიან შეგვაშინე. რატომ მოხვედი, კარგად ხარ? კარგად ვარ, კარგად. დეიდენა დიდე მივლიდა, ღმერთმა გაახაროს. გავიგე რომ ბატონმა ბურხანმა ყველაფერი გაპატია. ძალიან გამიხარდა. გამოჯანმრთელდი და მეცადინეობა შევდექი, კარგი, იცოდე ამ წელს უნდა ჩააბარო. მიდი ჩამოჯექი, დიდხანს ნუ იდგები ფეხზე. შაჰრაზად, რაც მომპარეს იმ ფულს აუცილებლად დაგიბრუნებ. ხელფას ნუ გადამიხდე. მოსულელო, მაგაზე ნუ იფიქრებ, განი. ეს ყველა შეიძლება დაემართოს. თანაც პოლიცია დამნაშავეებს აუცილებლად დაიჭერს, არ ინერვიულო. შაჰრაზად, მართლა დასავით ხარ ჩემთვის. კარგი. მიდი მუშაობა შევდექი. მიდი. Ben geldim. მე მოვედი. ბენო. Merhaba. გამარჯობა. ძალიან ბედნიერი ჩანხარ. Mutluyum hem de. მართლა ძალიან ბედნიერი ვარ. საყვარელო. ვიცოდი. Hadi otur. მოდი დაჯექი. მომიყევი. ბოსტნეულის ჩორბა, აქალბატონო ფერიდე გემრიელია. არ მინდა ფირდეს. ხო, წაიღე. დედა უნდა ჭამო, ხომ იცი? არ მინდა. დედა გთხოვ. ერთი კოზი მაინც გასინჯე. არა, ონურ, ძალას ნუ მატან. ნუ მანერვიულებ. Ama sen üzülme oğlum. არ ინერვიულო, შვილო, ჩემ გამო არ ინერვიულო. Git sen. წადი. Bak. გარეთ სულ სხვა ცხოვრებაა. O kadar sevinmiş ki. ძალიან გაუხარდა, ჩამეხუტა და ატირდა. Ağladı. ატირდა? ბატონი ქერემი? ხო. Çocuk gibiydi. პატარა ბავშვივით იყო შაჰრაზად, უნდა გენახა. Benden önce geldi. ჩემზე ადრე მისულა და ტესტის პასუხი უნახავს. მაშინვე მიხვდა რომ მორსულად ვარ. კარგია. Canım benim. ჩემო საყვარელო. Demedi mi ხომ გითხარი გაუხარდება მეთქი. ტყუილად ინერვიულე. ქერემს უსამართლოდ მოვეკეცი. Şimdi Kerem'e. Sen ona sakın. მას ხშირად ექცევი უსამართლოდ. არ გინდა. Artık. Sen Onur Bey'e. თითქოს შენ არ ექცევი ბატონ ონურს უსამართლოდ. Şehrazat. შაჰრაზად. Benun'u. ბენო გთხოვ, ონურზე ნუ ვისაუბრებთ. Yok. არა. Feride Hanım. ქალბატონ ფერიდეზე რაღაც უნდა გითხრათ, წუხელ საავადმყოფოში გადაიყვანეს. დილით ონურმა დაგვირეკა. რატომ? Yediği bir şey. მგონი რაღაცა მოწამლა. კუჭი ამოურეცხეს. Ay yazık. სამწუხაროა. Çok üzüldüm. ძალიან სამწუხაროა. İyi miymiş? ღმერთო ჩემო, ახლა კარგად არის? არ ვიცი. Kendin görürsün. იმედია ინახულებ. Gitmeyecek misiniz ya? მის სანახავად არ წახვალ? Bilmiyorum. Gitmem. არ ვიცი. ალბათ არ წავალ. Şehrazat. შაჰრაზად, ნუ სულელობ. Bak Onur Bey ძალიან კარგი შანსი გეძლევა რომ ბატონ ონურ შეურიგდე. Bennu ne oldu? ბენო გთხოვ. Şehrazat. შაჰრაზად, კარგი რა. Çok geç mi? გამოჯანმრთელებას ვუსურვებ. დიდი მადლობა. Alır mısın? გამომართვით. რატომ შეწუხდით? Nasıl iyi mi? კარგად არის? İyi atlattı. კარგად არის, გადარჩა. ახლა იცვენებს. Sen nereye? შენ საიდან გაიგე? Mert söyledi. მერთმა მითხრა. Dün gece sen წუხელ შენ რომ წამოხვედი, მალევე მივედი ბარში. Aslında მაშინვე მინდოდა აქ მოსვლა, მაგრამ ვიფიქრე აღარ შევაწუხებ მეთქი. Ayakta kal. რატომ გახარ, დაჯექი? Bitti mi o? საფენები აღარ გვაქვს შვილო. Ben bir მაღაზიაში წავალ, ვიყიდი და მოვალ. sen otur oğlum. შენ იყავი? ჯენგიზი წავა. Yok yok. არა, ვიყიდი და მოვალ. Umut. უმუთ, Emine hala. მამი და ემინი არ გააბრაზო, კარგი? Cengiz. ჯენგიზ, Oturuyor musun? ისევ აქ ხარ? Otur otur. იჯექი. მამი და რამე ხომ არ წამოვიღო? Yok oğlum. არა შვილო, არაფერი გვინდა. კარგი. სახლში ბავშვი გაგვაკლდა. შენ კი ხმას არ იღებ, დედა. უკვე რამდენი დღეა ჩვენთან ცხოვრობს. შვილო, ნუ ამბობ მაგას. ცოდოა. ბიძია ქადირმა რამდენჯერ დაგირეკა, გითხრა თუ მოვა შემატყობინეო. შენ კი არ ეუბნები რომ აქ არის. Ne yapayım? რა ვქნა შვილო? Yemin verdim. დამაფიცა არ თქვაო. Hem kıyamam. თან მეწოდება. Bebeği elinden. ნერვიულობს, ეშინია ბავშვი არ წაართვან. მისი შვილი არ არის დედა. დედა, იცოდე, პრობლემები შეგვექმნება. როდომდე უნდა გაგრძელდეს ასე? დაურეკე ბიძიას და უთხარი რომ აქ არიან. თუ არა და იამანს უთხარი წავიდეს და თავის საქმეს მიხედოს. არ ვიცი, შვილო, არ ვიცი. ჩემო საყვარელო, ჩემო პატარა, რა ლამაზი ხარ. ყავა გაგიცილდება ბატონო ქადირ. გმადლობთ, დავლევ. ვისაც ვიცი რომ ყველას დაურეკე, ყველა ნათესავს, მაგრამ არსად არ არის. თითქოს მიწამ ჩაყლაპა. ჯარის მეგობარი ხომ არ ყავს? ვინმე ახლობელი იქნებ, მასთან წავიდა. იამანს ბევრი მეგობარი არ ყავს ბატონოს ბურჰან. მარტო სრული ადამიანია. აუცილებლად გამოჩნდება. როდემდე დაიმალება. უკვე რამდენი დღე გავიდა. მეშინია რამე არ შეემთხვას. არ მგონია. ალბათ დეპრესია აქვს. ადვილი ხომ არ არის ცოლი დაკარგა. და რაც მითხარით, ძალიან უყვარდაო. დიახ, ძალიან. ჩემმა ბიჭმა ვერ გაიხარა ბატონო ბურჰან. იამანი სინამდვილეში ნამდვილი ანგელოზია. ჭიანჭველასაც კი არ დაადგამს ფეხს. მხოლოდ ერთხელ გაგვიწია წინააღმდეგობა, ძალიან უნდა და იმ გოგოზე დაქორწინება. არ მახსოვს რომ ჩემთვის სხვა პრობლემა შეექმნას. ბედნიერი კაცი ხარ ბატონო ქადირ. შვილმა მხოლოდ ერთხელ გაწყენინა და ისიც იმიტომ რომ საყვარელ ქალზე უნდა დაქორწინება. აბა მე მკითხე შვილმა რამდენჯერ მაწყენინა. დედამისი ძალიან ნერვიულობს, ჩემზე არაფერს ვამბობ. განადგურებული ვარ. ფული აქვს მაინც, რომ გქონდეს რამდენ ხანს ეყოფა. გარკვეული თანხა ჰქონდა, მაგრამ ჯანსაზე რომ დაქორწინდა თითქმის სულ დახარჯა. ალბათ კიდევ აქვს და იმას ხარჯავს. რა ვიცი. სამსახურის დაკარგა. ეგ მნიშვნელოვანი არ არის. მთავარია გამოჩნდეს და რამე მოიფიქრეს. ღმერთმა ქნას, ღმერთმა ქნას. მოკლედ, ასეთი მდგომარეობაა ბატონო ბურჰან. თუ რამეს გავიგებ, შეგატყობინებ. მოხარული ვიქნებ. დიდი დრო წაგართვით, თქვენი ნებართვით წავალ. როგორ გეკადრებათ თქვენი ნება? თქვენგან კარგ ამბავს ველოდები. ღმერთმა ქნას. საწყალი კაცი. ჰაიდარ. ისმენთ ბატონო ბურჰან. ალი ქემალი ჯერ არ მოსულა? საწყობშია წასული ბატონო ბურჰან. წავიდეს, წავიდეს. მაინც არაფერში გვეხმარება. Ben alıştım ben şimdi kendimi yapmaya. Ne zamandan beri? Uzun. Çok uzun. Sormasam da sen anlatsan. Konuşmak istemem şimdi. ფილმე ბაკ ფილმე. ფილმს უყურე, მე ნუ მიყურებ. მსახიობები შენსავით ლამაზები არ არიან. სუხელ. სიზმარში გნახე. ჩუმად ხალხს ნუ აწუხებ. Nasıl gördün? როგორ დაგესიზმრე? Hani sus. ხომ მაჩუმებდი? Öyle saçlar. წელამდე გწდებოდა თმა. ძალიან ლამაზი იყავი. Çok güzel. ძალიან. Şşt yapma. არ გინდა. Neden? რატომ? გაჩერდი. Tutamıyorum. თავს ვერ ვიკავებ. გაჩერდი, სირცხვილია. Ne olacak? როგორ მოიქცეთ? Hepsini სულ კინოში უნდა შევხვდეთ ერთმანეთს. Bilmiyorum. არ ვიცი. რატომ შეწუხდი, შვილო? ყველაფერი გვქონდა. რა შეწუხება? თან ისეთი არაფერი მიყიდია რომ გაფუჭდეს. არ მინდა ტვირთად დაგაწვეთ. ეს რა ლაპარაკია, შვილო? მომეცი? გამოგართმევ. საფენებს ამოვიღებ. Bırak bana. მიდი, Ben bunu. მომეცი. კარგი. Şimdi ახლა შევჭამთ და მერე დავიძინოთ. sonra აბა რა სიტყვი? კარგი? რა მოხდა? Yok bir არაფერი. hala yap. მამიდა ვიცი რომ რაღაცის თქმა გინდა. Biraz konuşalım. მოდი ვილაპარაკოთ, შვილო. საჭირო არ არის მამიდა. ვიცი, უნდა მკითხო რას აპირებო. Evladım. შვილ, El kadar bebek. შვილ ბავშვთან ერთად რა უნდა ქნა? Nedir senin? რის მიღწევას ვცდილობ? Rahatsız. ვიცი, შეგაწუხეთ. პრობლემა არ არის. Giderim. ახლავე წავალთ. Yaman. იამან, Bak böyle ასე თუ ილაპარაკებ მეწყინება. Hiç darılma. საწყენი არაფერია. იამან, მართლა ვერ ვიგებ, ვიღაცის შვილის გამო ცხოვრებას რატომ ინგრევ? Elin çocuğu. ვიღაცის შვილი არ არის ჩენგიზ. Umut benim oğlum. უმუთი ჩემი შვილია. Hadi oğlum. წავედით შვილო. Gidiyoruz. უნდა წავიდეთ. Gel bakalım. მოდი. Yaman. იამან, მოიცადე. Yaman. იამან, ნუ გაგიჟდები შვილო. Yaman nereye? იამან შვილო, სად უნდა წახვიდე? არ გინდა. Bakarız bir. როგორმე თავს მივხედავთ. ნუ ღელავ. Merak etme. Hayderim ნეტა საერთოდ არაფერი მეთქვა. Yaman. იამან, დაბრუნდი გთხოვ. Hakkını ყველაფრისთვის დიდი მადლობა. ტვირთად დაგაწეკით. Yaman. იამან შვილო. Yaman. იამან, გთხოვ, ნუ იქცევი ასე, დაბრუნდი. ნახვამდის ჯენგიზ. Yaman. იამან, თავი დაანებე დედა. ნამდვილი გიჟია. ბიძიას დაურეკე და უთხარი რომ ცოცხალია. საწყალი კაცი დამშვიდება მაინც. Ben sana მომეციეკ. İstemiyor Yasemin. არ უნდა ქალბატონო იასემინ, ბატონმა ონურმა სთხოვა, მაგრამ არ ჭამა. შენ მომეცი. Alın. შეჭამეთ. İstemiyor. არ მინდა იასემინ, არ შევჭამ. Çok haklısın. მესმის ქალბატონო Ama ფერიდე, მაგრამ yalnız აუცილებელია. იასემინ, გთხოვ ძალას ნუ მატან. Ama gücün ო, მაგრამ ენერგია უნდა მოიკრებოთ. Hiç mi hatırlamıyorsun? ჩემი ხათრი არ გაქვთ, ერთი ცალი მაინც შეჭამეთ. Merhaba. გამარჯობა. Feride Hanım. ქალბატონო ფერიდე. შაჰრაზად. Merhaba Şehrazat. გამარჯობა შაჰრაზად. Sizin de mi? თქვენც გაიგეთ? Geçmiş olsun. გამოჯანმრთელებას გისურვებთ ქალბატონო ფერიდე. Teşekkür ederim. გმადლობ. Hoş geldin. მიხარია შენი ნახვა. მადლობთ. Çok üzüldüm. თქვენი ამბავი რომ გავიგე ძალიან მინერვიულე. ახლა როგორ ხართ? არა მიშავს. Sabaha göre çok daha iyi. დილას როგორც იყო იმასთან შედარებით უკეთაა. საღამოს სახლში წავალთ ხომ ასეა? bir klinik. კლინიკაში დაგჭირდება მისი დაწვენა ბატონო ფაიკ. რა სიტყვით? ამ საკითხზე მე ვერაფერს გეტყვით, ბატონო ონურ. ფსიქიატრმა უნდა გადაწყვიტოს. მაშინ დღეს ფსიქიატრთან წავიყვან. Bugün bir psikiyatra მაგრამ თუ ვეტყვი ფსიქიატრთან მიმყავ ხარ მეთქი? Seni psikiyatra götüreyim desem გაგიჟდება არ წამომყვება. olacak asla gitmez. Size önerdiğimiz მე რომ გითხარით იმ ექიმს ესაუბრეთ, ვნახოთ რას გირჩევთ. კარგი, Öyle. კარგი, ჯერ ექიმს დაველაპარაკები. Siz daha burada თქვენ ხომ აქ იქნებით? რა თქმა უნდა, კიდევ რამე ხომ არ გაინტერესებთ? Yok hayır. არა, არაფერი, მადლობთ. izninizle. თქვენი ნებართვით. Biraz yükselteyim mi yatağınızı? ბალიში ხომ არ ავწიო? არა, ასეც კარგად ვარ. კარგი. Ne güzel çiçek. რა ლამაზი ყვავილებია. რატომ შეწუხდი? Rica ederim. როგორ გეკადრებათ, რა შეწუხება? Geceyi rahat geçin. ღამე მშვიდად გაატარეთ? Bütün gece მთელი ღამე მეძინა. ilaçla. წამლებმა იმოქმედა. Tabii. რა თქმა უნდა. Niye ayak? რატომ დგახართ და ბრძანდით? Şehrazat. შაჰრაზად დაჯექი გთხოვ. Ben fazla kalamayacağım. დიდხანს ვერ დავრჩები ქალბატონო ფერიდე. თქვენც დაღლილი იქნებით და ისვენეთ. Ben daha sonra... თქვენ სანახავად კიდე მოვალ, კარგი? Çok sevdim. ძალიან გამახარებ. Zahmet. შეგაწუხე. Ne demek? არ შევწუხებულ ვარ. Şehrazat. შაჰრაზად, Hoş geldin. კეთილი იყოს შენი მოსვლა. Merhaba. გამარჯობა. გმადლობ. Kim söyledi? ვინ გითხრა? Beni söyle. ბენუ, Peridan. ქალბატონო ფერიდე, მალე გამოჯამრთელდით. Dikkat edin. ამიერიდან თავს უნდა გაუფრთხილდეთ. ნახვამდის. İyi günler. ნახვამდის. Gidiyor musun? მიდიხარ? Evet. ხო. შეჰრაზად, გთხოვ ვილაპარაკოთ. Bırakır mısın? წელი გამიშვი. ვილაპარაკოთ. Ne konuşuyorsun? რაზე უნდა ვილაპარაკოთ? Yine aynı იმავე თემაზე? შეჰრაზად ასე არაფერი გამოვა. Nereye varmak istiyorsun? რა გინდა რომ გამოვიდეს? იმ ფაქტში ეგოე რომ დავშორდით, მაგრამ დრო არ დაგიკარგავს. შენმა უახლოესმა მეგობარმა შენ გვერდით უცებ მონახა ადგილი. ნუ სულელობ იასემინი ჩემი უახლოესი მეგობარი არ არის. მართლა? ის ასე არ ფიქრობს. საიდან დაასკვენი? Ona ver. როგორც ჩანს, იცი შენთვის რამდენად ძვირფასია. სწორედ ამიტომ გაბედა ჩემთან ოფისში მოსვლა, ეს ყველაფერი პირში მითხრა. იასემინი შენთან ოფისში მოვიდა? შეჰრაზად. შეჰრაზად გთხოვ მომიყევი. Yasemin'in beni ვერ ვეჯერებ რომ ამ დონემდე დავეშვი და გითხარი იასემინი ჩემთან რომ მოვიდა. ეს აქამდე რატომ არ მითხარი? Çünkü ben იმიტომ რომ მე მკაცრი და გულქო ადამიანი ვარ, თანაც ძალიან ამაყი. çok da რა ვქნა, ასეთი ვარ და შეცვლას არ ვაპირებ. ve ben böyleyim. Değişmeyi de hiç düşünmüyorum. დედა შენს გამოჯამრთელებას ვუსურვებ. თქვენთვის ჟურნალი მოვიტანე, რომ წაიკითხოთ, გინდათ? არაფერი არ მინდა. Müzik dinlemek istedim. მუსიკის მოსმენა თუ გინდათ, მუსიკალურ არხს ჩავრთავ. სიწყნარე მჭირდება იასემინ. Şehrazat შაჰრაზად ეჩქარებოდა, ასე მალე რატომ წავიდა? ხო, ცოტა ხანს გამომყევი უნდა ვილაპარაკოთ. კარგი, რამე პრობლემაა? ხო, წამოდი. დედა, Annem? დედა, Anneciğim tamam. დედა, დამშვიდი. Tamam anne. კარგი დედა. Annem tamam. კარგი დამშვიდი, დედა. Tamam annem tamam. დამშვიდი. სახლში მინდა. Tamam anne. კარგი დედა. ფირდევს. Efendim Onur. გისმენთ? Doktor ექიმს დაუძახე, ერთანიც მოვიდეს. კარგი. Annem tamam. დედა დამშვიდი, მორჩა, დამშვიდი. Sakin ol geçti. კარგი დედა. Tamam annem. კარგი. მაღაზია ჯერ კიდევ არ დაკეტე? Kapamadım. არა, Niye geldin? რატომ ახვედი? Tabii. რა თქმა უნდა, იფიქრე რამეს გაყიდდა და ფულს გამოვართმევო. წახვალ და სასმელში დახარჯავ, ხომ ასეა? მაგრამ არაფერი არ მაქვს. Baba, მამა, ამჯერად რატომ გამოგაგდეს? suratın çarşamba ერთი შენი სახისთვის შეგახედა. მე არაფერი დამიშავებია. პრეტენზიული ხალხი აღმოჩნდა. Tabii tabii. რა თქმა უნდა, როგორ არა. აბა შენ ხომ არ იქნები დამნაშავე, თითქოს არ გიცნობდე. Bütün hıyarlar ვიცი. tutuyor. ყველაფერი ვიცი. ეზენ, ისედაც ნერვები მაქვს მოშლილი. ნუ გამაბრაზებ. იმ დღეს ვიღაც კაცი გეძებდა. გამომართვე. რა უნდოდა? Hayran. შენი თაყვანის მცემელი იყო, პლაკატი უნდოდა. Ne bileyim. მე რა ვიცი? იქნებ რამე სამსახური შემოგთავაზოს. მიდი დაურეკე. ეზენ, Ha. 50 ლირა მომეცი. ეს მაღაზია ჩემი არ არის. 50 ლირა მომეცი. Baba ben მამა არ გესმის რომ გელაპარაკები. ვალი გვაქვს, ვალი. ხომ იცი ვალი რასაც ნიშნავს? აი ეს ნახე. შუა ტყეშია ძალიან ლამაზია. უკვე დასრულებულია. მაგრამ ქალაქში თუ გინდა ცხოვრება, დიდი სახლი შევარჩიოთ. არა? Orman içinde. შუა ტყეში იყოს ძალიან ლამაზია. მოიცადე კიდევ ერთი მომეწონა. ახლავე? აი, შეხედე. ჭკვიანი სახლი გქვია. Aman o kadar. არა, ასეთი ჭკვიანი სახლიც არ მინდა. Kerem. კერემ, Hamile დედა შენს როდის უნდა უთხრათ რომ ორსულად ვარ? Kerem. კერემ, ახლა არ თქვა ის ქალი დედა ჩემი არ არისო, კარგი? საყვარელო, ჩემო ძვირფასო, გთხოვ, მომისმინე. პენუ, Aşkım. საყვარელო, მომისმინე. Sakin sakin. გთხოვ დამშვიდი. Seval'in. ქალბატონი სევალი ამას არ იმსახურებს. მან დაბადებისთანავე გიპატრონა, დედობა გაგიწია. შენზე ზრუნავდა. შეიძლება და მშობლების გარეშე გაზრდილიყავი. Hiç düşünmüyorsun. რატომ არ ფიქრობ ამაზე? ყველში ვცხოვრობდი პენუ. ჩემთვის სიმართლე უნდა ეთქვა. Tamam. მართალი ხარ. ზრდასრულ ასაკს რომ მიაღწიე, სიმართლე უნდა ეთქვა, მაგრამ ვერ გითხრა. Ona da. მასაც უნდა გაუგო. Kolay mı? ადვილი ხომ არ არის ადამიანს უთხრა შენი მშობლები არ ვართო. Davranırsan. ქალბატონ სევალს ცუდად თუ მოექცევი, გამოვა რომ უმადური ხარ. არ გინდა გთხოვ. მართალი ხარ. Söyleyelim. მოთხრაც და ნახავ. ჩვენზე მეტად გაუხარდება. პენუ გთხოვ. Kerem. კერემ, კარგი? მაგრამ ცოტა დრო მომეცი. Tamam. კარგი. როცა შენ მოისურვებ, მაშინ ვუთხრათ. Düğünümüzü ne zaman? ქორწილი როდის უნდა დავგეგმოთ? Ne düğün? რა ქორწილი? არ უნდა გადავიხადოთ? არა, გადავიფიქრე. Ben vazgeçtim o işten. სცენამ ქორწილისთვის მომემზადებით. მოცული გამეზრდება. ჟურნალისტები იტყვიან ფეხმძიმე პატარძალიაო. ინჭორავებენ ჩემზე. Ben çok მე სერიოზულად გეკითხები. ქორწილი ხომ გინდოდა? Ben seni მე მხოლოდ შენ მიდიხარ. değil. ქორწილი არა. Fikrini değiştir. აზრს თუ შეიცვლი, Söyleme yeter. უბრალოდ მითხარი. Ya anne çok özledim. დედა ძალიან მომინატრე, რატომ არ ჩამოდიხარ? გთხოვ, ჩამოდი. Ya versene. მამიცი, Dur ya. მოიცადე ველაპარაკები. Burçin. ბურჩინი რა ეშვება? Çok ağlıyor ama. რატომ ტირის? ავად არის? მომეცი. მოიცადე. რა მოხდა, ავად არის? Bir dakika. ერთი წუთით. მომეცი. Annemle. დედას მეც უნდა ველაპარაკო. დედა, Hani İngilizce. ხომ გახსოვს რომ გითხარი ინგლისურში მიმეცადინებ მეთქი? გამოცდაში 80 ქულა მივიღე. დედა გთხოვ არ იტირო. ძალიან მომინატრე. ნუ ტირი ბურჯო. დედას უფრო მეტად გაანერვიულებ. დედა, Yok ağla. არა არ ტირის. ძალიან მოენატრე და თავი ვეღარ შეიკავა. მე ძალიან მომენატრე. Ne kadar güzel. რა ლამაზი გამოვიდა. მართლა მოგეწონა? Çok sevdim. კარგი გემოვნება გაქვს. ნამდვილად ასეა. Yok sadece არა, მე მხოლოდ ნამცხვარ შევჭამ. Oğlum niye? შვილო, აქ რატომ ხარ? Git kızlara. წადი ბავშვებს მიხედე. ne oldu ki? რა მოხდა? İlle bir şey. მაინც და მაინც რამე უნდა მოხდეს. Meşgul ol. ბავშვებთან უფრო მეტი დრო უნდა გაატარო. Babalarının yüzünü. საბრალო გოგოებმა მამა მაინც დაინახონ. როგორია ბეცოლა, ლამაზი გამოვიდა? ლამაზია, ლამაზი. Kızım pasta. შვილო, ნამცხრების კეთება სარჯობია სწავლას მიხედო. Meşgul olsana. აქ კურსებზე სასიარულოდ არ ჩამოხვედი? ნამცხვარი წამოიღე და მოდი. Tamam Burcu ağlama. კარგი ბურჯო, ნუ ტირი. წახვალ და დედას მოინახულებთ. ნუ ნერვიულობთ. ბურჯო შვილო. Yapmayın. ასე ნუ იქცევი. Yaz gelsin. ზაფხული მოვა და კაისერიში წახვალთ. Yazı bekleme. ზაფხულს რატომ უნდა ველოდოთ? თითქოს დედა ამერიკაში ცხოვრობდეს. ახლა რატომ არ მივდივართ? ბაბა, აქ გთხოვ, ძალიან მომინატრა დედა. მაშინ გაგიშვებთ კაისერიში, დედას მოინახულებთ და ჩამოხვალთ. Ya ne olur dede lütfen. გაგოში ბაბუ, აქ გთხოვთ. Ama okul. ო, მაგრამ ბუქეთ სკოლა? Dersler mi? გაკვეთილებზე არ უნდა იაროთ? ერთი ორი დღე თუ გააცდენენ არა უშავს. განი, შეგიძლია კურსებიდან რამდენიმე დასვენების დღე აიღო. Tabii. რა თქმა უნდა, ბიძია ბურჰან. ძალიან კარგი. გოგოებს ხელი მოკიდე და კაისერიში წადით. დედა მოინახულონ. შენ ცოტას დაისვენებ. Bana მე მაწყობს. Annemi görmek. დედასთან ახავთ მივდივართ. Babaanne. ბებია, დედასთან მივდივართ. Çak çak çak. დაარტყი, დაარტყი, მაგარია. Yaşasın. მაგარი. Kayseri. ახო, კაისერიში მივდივართ დედასთან ახავათ. ძალიან კარგი მიხარია. დედას ჩემგან მოკითხვა გადაეცით, ჩემო გიურა დააკვაცეთ. ჩემო საყვარლებო. კარგი. İyisin ama pek. უკვე კარგად ხარ, ფერიდე. გაიღიმე. Yerine bir şey. ხვალ უკეთ იქნები. Değilim. კარგად არ ვარ, სევალ. Hiç iyi değil. არ ვარ კარგად. Yapma. არ გინდა. Keşke hastaneden çık. ჯობდა საავადმყოფოდან არ წამოსულიყავი. Hastanede soramadım. ერთი ორი დღე დარჩენილიყავი. იქ ვეღარ კითხე. ასეთი რა ჭამე რომ მოგწამლა? პირდევსი პროდუქტების ვარგისიანობის ვადას არ ამოწმებს? Ben zehir. მე არ მოვწამლულ ვარ, სევალ. Ben მე intihar. თავის მოკვლა მინდოდა. რა? Ama მაგრამ არ მოვკვდი. ölemedim. არ მოვკვდი. Şaka yapıyorsun ხუმრობ? değil mi? Beni korkut. გინდა შემაშინო არა? Sağ ol Firdevs. მადლობ პირდევს. გემრიელად მიირთვით. Ben bu gece ამაღამ მაგ დავრჩები ოთახი გამიმზადე. bunu hazırlayıver. Tabii efendim. კარგი ბატონო. Üst kat. მეორე სართულზე გაგიმზადოთ. არა, დედას გვერდით რომ ოთახია. Peki. კარგი. ცხოვრებაში ბევრი შეცდომა დავუშვი. ვერც მე შევიყვარე ვერავინ და არც სხვას მივეცი ჩემი შეყვარების უფლება. მეგონა მუხსნის ყოველთვის ვეყვარებოდი და არ მიმატოვებდა. მაგრამ მიმატოვა. ფერიდე, ამდენი წლის შემდეგ ამ საკითხზე რატომ ნერვიულობ? ის ქალი ვიპოვე, რომლის გამოც მუხსინმა მიმატოვა სევალ. ჰანდანი. რა? ეს რატომ გააკეთე, ფერიდე? ძველი ტკივილის გახსენებას რა აზრი აქვს? ის ჭრილობა არ მომშუშებია. ჰანდანი ჯერ კიდევ ახალგაზრდაა. ისევ ლამაზია. იცი ყველაზე ცუდი რა არის? მას ისევ მუხსინი უყვარს. არ გინდა გთხოვ. მუხსინი 25 წლის წინ გარდაიცვალა, დაივიწყე. მუხსინს ის უყვარდა. მე არ ვუყვარდი. ყველად ლაპარაკობ, ფერიდე. დამინჯერი ახლა ამაზე ფიქრს აზრი არ აქვს. დაივიწყე წარსული. ხვალ ინდელ დღეზე იფიქრე. ხვალ რა უნდა მოხდეს? ფერიდე. ერთი მიზეზი მითხარი, რის გამოც ხვალ უნდა გავიღვიძო. ერთი მიზეზი, რის გამოც უნდა ვიცოცხლო. მეძინება. ცოტა ხანს დაიძინოს. დედა შენმა მითხრა ონურ. Kusura bakma. ბოდიში დედა სევალ. Sana söyleyemem. ვერ გითხარი. არა უშავს ონურ. მაგრამ მისი მდგომარეობა მაშინებს. ფსიქიატრს უნდა აჩვენო. Ben birkaç რამდენიმე ექიმს ველაპარაკე. kendisini თელ შედარებით უკეთ რომ იგრძნობს წავიყვან. ის ქალი უნახავს. ჰანდანი. მამა შენის. görmemiş. არ უნახავს. Aramış. ეძებდა და იპოვა. ესე იგი შენც იცი. Kadın იმ ქალს აწუხებდა დედა სევალ. kaç kere რამდენჯერმე მისულა მასთან. telefonla tarif. ტელეფონზე ცურა გავდა. Kadın bana ის ქალი ჩემთან მოვიდა. lütfen anne. მთხოვა დედა თქვენმა თავი დამანებოსო. რას ამბობ ონურ? Ben ne yapacağım? არ ვიცი რა გავაკეთო. ფარხმალი არ დაყარო შვილო. ახლა დედას ყველაზე მეტად შენ სჭირდები. დედა მითხრა ოფისის მორთათო. Işın pastasını ne შვილო, იშინს კითხე, რისი ტორტი უნდა? ეს ტორტი გინდა? შოკოლადის ტორტი უნდა. Tamam. კარგი, მაშინ შოკოლადის ტორტი ვიყიდოთ. ეშენ, ადრე მოდით, კარგი? დაბადების დღე აქვს? ოფისიც უნდა მორთოთ. ხო, შაბათს ოფისში უნდა აღვნიშნოთ. Babasıyla konuş. მამამის ველაპარაკე საწყალკაც ძალიან გავუხარდა. Işının შეიძლება ეს იშინის ბოლო დაბადების დღე იყოს. Mihriban abla. მიჰრიბან, კარგად გავერთობით. Bulut'u mu hatırladın? ბოლოთი გაგახსენდა? არც მოვიწყდება შაჰრაზად. ყველა დამავიწყდა დედა, ნათესავები. ჩემი ახლა ხანგარდაცვლილი ძმაც კი დამავიწყდა. მაგრამ ბოლოთი არ მავიწყდება. მთელი დღე ველოდები როდის დაღამდება რომ დავიძინო. მინდა სიზმარში მაინც ვნახო ბოლოთი. იქნებ სიზმარში მაინც დამინძახოს დედა. ნეტავ მისი სურნელის შეგრძნება შემეძლოს. ცხოვრებას მხოლოდ თქვენ გამო ვაგრძელებ შაჰრაზად. Kaan'la sen olmasan. ქანი რომ არ მყავდეს მანქანა შევუვარდებოდი და თავს მოვიკლავდი. O nasıl söz? ეს რა ლაპარაკია მიჰრიბან? დედა, ეშენის გამოტირე? განი. ბავშვებს თვალი არ მოაშორო, გასაგებია? როგორც კი ჩახვალთ, დამირეკე. კარგი ბიძია ბურჰან. ბავშვებს ავტობუსით წინ ვამგზავრებ. ტაქსი აიყვანეთ და პირდაპირ სახლში მიდით. კარგი. უკეთ, შვილო. Öpeyim dede. გემპარები ბაბუა. მოდი შვილო, ყოჩა. ბურჯუ, მოდი შვილო, გაკოცო. კეთილი მგზავრობა. აბა თქვენ იცით. ბურჩინს ჩემმა გივრად აკოცეთ, კარგი? უკეთ, შვილო. მე არ უნდა მაკოცო? უკეთ. მამას ხელზე იამბორე. მოდი. ყველას მოკითხვა გადაეცით. კარგი. Hadi su gibi gidin gelin. უვნებლად დაბრუნდით. ფილსუნმა დედამისს უთხრა, რომ განქორწინდით. არ ვიცი, მამა. როჩა, შენ არასოდეს არაფერი არ იცი. განის უთხარი რა მდგომარეობაც არის. არა, მე არაფერი არ მithქვამს. ჯერ გოგოები შევაჩვიოთ ამ ამბავს. არ მელაპარაკებიან დედა. ნელ-ნელა უნდა შევაჩვიოთ შვილო. ადვილი ხომ არ არის? ალი ქემალ. ეს ამბავი აჰუსაც არ უთხრა. კაისერიში დარეკავს და ყველას გააგებინებს. სახლში შემოდი, არ გაცივდე. İyisin değil mi? ხომ კარგად ხარ დედა? კარგად ვარ. არა მიშავს. სახლში რატომ არ წახვედი? წადი აქ ყოფნა საჭირო არ არის. Başını კარგი რა დედა. შენ გვერდით მინდა ყოფნა. მე კარგად ვარ. İyisin. რა თქმა უნდა კარგად ხარ. Annem. დედა, Ben დღეს Doktor Aylan ექიმ აილას ველაპარაკე. ეგ ვინ არის? bir psikiyatr. ფსიქიატრია. Onunla მინდა რომ მას შეხვდე. გიჟადაც ჩამთვალე არა შველა. დიდი მადლობა. დედა, ეგ რა შუაშია? sinir bozukluğu. ნერვული აშლილობა ყველა შეიძლება დაემართოს. მეძინება. Şunu bir konuş. გთხოვ ამაზე ვილაპარაკოთ. ახლა არ მინდა. Anne. დედა, ნახვამდის შვილო. Ben gidiyorum. მე მივდივარ. Telefonuma ტელეფონი ჩართული აქვს. კარგი. რა მოხდება დამირეკე. რა თქმა უნდა, არ ინერვიულოთ. Onurcuğum. Onur, Niye burada? აქ რატომ მოინდომე შეხვედრა დღისით აქ მოწყენილობა აჯობ და ბოსფორზე წავსულიყავით. Ben günün გასართობად არ მოსულ ვარ, შენთან სალაპარაკოდ მოვედი. Onu anladım. მაგას მივხვდი. Çok ciddi. ძალიან სერიოზული ჩანხარ. ciddiyim. ხო, სერიოზული ვარ. Şehrazat. როგორც ჩანს, შაჰრაზადმა ჩემი სიტყვები არასწორად გაიგო. რა კი ასეთი გაბრაზებული მოხვედი? Konu Şehrazat. ეს საკითხი შაჰრაზადს არ ეხება, შენ გეხება. Onur. მონურ, Ben Şehrazat. შაჰრაზადს ვუთხარი, რომ ჩვენ მხოლოდ მეგობრები ვართ. სულ ეს იყო დამიჯერე. Sen Şehrazat. შაჰრაზადს უთხარი, Hayatınızda თქვენ ცხოვრებაში მეც ვარსებობო. hangi რომელი ქალი დათანხმდება წყვილ შორის მესამე ადამიანის არსებობას, მიპასუხე. Ben მე ეგ არ მეგულისხმია. დამიჯერე. Sen bunu düşün. შენ ის ქალი არ ხარ, რომელიც რამეს დაუფიქრებლად ამბობს, იასემინ. Bunu bile. ეს შეგნებულად თქვი. Şehrazat'ı გინდა და შაჰრაზადისთვის გული გეტკინა. ჩემ საყვარელ ქალს გული ატკინე, მეც მაწყენინე. beni incittin. როგორი მეგობარი ხარ? Sen nasıl? ეგ არის მეგობრობა. არ მეგონა თუ შენს მეგობრობას ძალიან ვაფასებდი. Seni önemsedim. ჩემთვის ძვირფასი ადამიანი იყავი. არც კი მიფიქრია, რომ ჩემს საზიანოდ რამეს გააკეთებდი. Niye beni dostum? რატომ დამაჯერეთ ის, რომ ჩემი მეგობარი იყავი? Sana tekrar თავიდან შემიყვარდი ონურ. elimde değil. თავი ვერ გავაკონტროლე. Sana aşık olmayı შენი შეყვარების უფლება არ მქონდა. Kimi bile. ხომ იცოდი, რომ მე შაჰრაზადი მიყვარს? hala mı? ისევ გიყვარს? Sen bunu sorar. რადგან ამას მეკითხები, ესე იგი დამნაშავე შენ კი არა, მე გამოვდივარ. Ben sana cesaret. რადგან მე მოგეცი მიზეზი, ესე იგი შაჰრაზადი მართალია. Şehrazat. ის ქალი ჩემი ბედისერაა, იასემინ. Biz birlikte. მნიშვნელობა არ აქვს, ერთად ვარ თუ არა. Benim için ჩემთვის შაჰრაზადის გარდა არავინ არსებობს. New York'a dönmen. სამივესთვის აჯობებს თუ ნიუ-იორკში დაბრუნდები. Beni bunu söyle. ძალიან წუხ ვარ ამით რომ მაიძულე. Onur ონურ გთხოვ. lütfen გთხოვ ასე ნუ მომექცევი. dostluğumuzu kurtar. მინდა ჩვენ შორის მეგობრობა გადავარჩინო. ამის შემდეგ ჩვენი მეგობრობის გადარჩენა შეუძლებელია. Seninle bir ვიმედოვნებ რომ ერთმანეთს აღარ შევხვდებით. Hoşça kal. მშვიდობით. Onur. ონურ. Kaç yıl oldu saymadım köyden göçeli. Mevsimler geldi geçti görüşmeyeli. რა კარგად გამოიყურება. Göndermedi თითქოს ავად არც არის. yoksa bana გამოჯამთილდება ბატონო ადნან. მეტო მეც თქვენსავით ვფიქრობდე. ეს ტანსაცმელიც მოხვდა, ძალიან ლამაზია. Yıl oldu saymadım köyden göçeli. Mevsim შარშან მამი დამუყიდა დაბადების დღეზე. ჩავაცვით, მაგრამ დიდი ჰქონდა. ბებიამ უთხრა არა უშავს მომავალ წელს ჩაიცვამო, მაგრამ ძალიან შემეშინდა. ვიფიქრე, ნეტავ მომავალ წელს ჩემ შვილს ამ კაბის ჩაცმის საშუალება მიეცემა და თავის მეექვსე დაბადების დღეს აღნიშნავს მეთქი. მხედავთ აღნიშნა. იმედი აღმერთის ნებით კიდევ ბევრ დაბადების დღეს აღნიშნავს. ჩემო მეგობარო, ჩემო მეგობარო. ჩემო პატარა ლამაზო მეგობარო. სამწუხაროდ. ასე ქალბატონო შეჰრაზად. ძნელია მაზრთან შეგუება. მაგრამ ორშაბათს ავადმყოფოში უნდა დავაწვინო. იმედს ნუ დაკარგავთ. Umudumuzu kaybetmeyin. Sevişiyor ისინს ასეთი ლამაზი დაბადების დღე არასდროს ქონია. მადლობელი ვარ თქვენი. eski dostlarımdan. Işıncı, იშინ, Işın. იშინ. Pastanı keselim mi? ტორტი გავჭრათ? Evet evet. იგი, დავჭრათ. Gel böyle. მოდი ჩემთან. დაბადების დღეს გილოცავთ იშინ. დაბადების დღეს გილოცავ იშინ. დაბადების დღეს გილოცავთ იშინ. გილოცავ. შვილო, მოდი ჩემთან. İyi ki doğdun. რა კარგია რომ დაიბადე იშინ. დაბადების დღეს გილოცავ. Teşekkür ederim. მადლობ. Hadi bakalım. ახლა ყველამ ერთად გადავიღოთ ფოტო. აბა მოემზადეთ. მოდი ჩემთან. Yoktur öyle Kemal. ხელი გაწია ალი ქემალ. Tamam. მაშინ დამთანხმდე. Yengem gelecek şimdi. იყოფა შეიძლება ბიცოლა შემოვიდეს. არ შემოვა. ოთახშია. თანახმა ხარ? Hayır. Ara. Tamam değil. არ ვარ თანახმა. Tamam. დამთანხმდე. Ölüyorum. ხო, მეტი აღარ შემიძლია ლამაზო. Ya yapma. გაჩერდი. Hadi ne olur. კარგი რა აქვთ ხო? İyi tamam. ხო, კარგი. Sen git içeri yenge. ოთახში ადი, თორემ ბიცოლა გამოვა. მეგონებმა დარეგეს, როგორ არიან? Aramışlar. დედას დაურეკეს. კარგად არიან. ისე მოენატრათ, ბორჩინი სულ მასთან არიან, გვერდიდან არ შორდებიან. Ben de çok. მე ძალიან მომენატრა. რამდენი ხანი არ მინახავს. ო, გეტყობა. Baba ne olur. კარგი რა, მამა. Başlama. არ გინდა. მაშინ ნუ ამბობ რომ მოგენატრა. ოჯახი ვერ შეინარჩუნე. კიდევ რამდენს ლაპარაკობ? ბატონო ბურჰან, გთხოვ, ერთ საღამოს მაინც ვიყოთ მშვიდად. ინებეთ ბატონო ბურჰან. მადლობ შვილო. Kızların დედა, ორივეს ერთად რატომ მიეცი დასვენების დღე? bu hafta nimet გმადლობ. haftaya ამ კვირას ნიმეთი წასულიყო და მერე აიშე. რადგან ბავშვები სახლში არ არიან, გოგონებიც დაისვენებენ. ama სამაგიეროდ ყველა საქმეს საჰუ აკეთებს. ağzına düşüyor. Bir şey yap. რას ვაკეთებ, ალი ქემალ? Ne olacak? ჩაის მომზადება რა პრობლემაა? ლიმონი გვაქვს ქალბატონო ნადიდე. გვაქვს ბატონო ბურჰან. თქვენი ყავით მე მოვიტან. ბატონი ქადირისგან არაფერი ისმის. Kadir Bey ბატონი ქადირი ვინ არის? იმ კაცის მამა შენი ვაჟის დაბადების მოწმობაში მამად რომ წერია. ამაზეც მე უნდა ვიფიქრო? გამარჯობა, მამა. იამან. შვილო. ცადე, მამა. ცადე, მაგრამ ვერ შევძელე. მე ისევ თქვენთან მოვედი. იმიღებთ, მამა. მაპატიებთ. შვილო, 1000ჯერ ნუ წახვიდე. ამ სახლის კარი ყოველთვის ღია იქნება შენთვის. ჩემი სისხლი და ხორცი ხარ. როგორ არ მიგიღებთ, შვილო? მოდი, შემოდი. ისინი საავადმყოფოში რომ დაწვება, მის ენახავად ხომ მივალთ ხოლმე დედა. რა თქმა უნდა, შვილო. Hiç yalnız bırakmayın. ისინი ხომ არ მივატოვებთ. როდის გახდება კარგად? Olacak oğlum. იმედია მალე. მალე იქნება კარგად, შვილო. დაბადების დღე რომ ექნება, ისინიც მოვა რა? Tabii. რა თქმა უნდა. Uykun gelmedi mi არ senin? გეძინება? ეძინება. Hadi bakalım. მაშინ დაიძინე. დედა, ჩემთან დაწექე, კარგი? Tabii yatarım. კარგი, მოდი. Hadi bakalım. აბა, დადე თავი. Koy kafanı. დავიძინოთ. ვინ არის? მე ვარ ონური. მოვედი შაჰრაზად. Asıl katı taş. შენ გაბრალებდი არა და მე მქონია ქვის გული. არ ვიცი როგორ შევძელი იმის დავიწყება, რაც შვილის გამო გადაიტანე. უფლება არ მქონდა ეს დამევიწყებინა. ამის უფლება ნამდვილად არ მქონდა. მეტად შემეძლოს, რომ უკან წავიღო ყველა უხეში სიტყვა, რომელიც ჩემთვის მithქვამს. უშენოდ არ შემიძლია. უშენოდ ჩემთვის არც დედამიწა არსებობს, არც მზე. შენთან ყოველი განშორება იმას მასწავლის, რომ უშენოდ ვერ ვიცოცხლებ. არ შემიძლია. Mümkün değil. ონურ. მიყვარხარ. ძალიან მიყვარხარ, აჰუ. მეც, მაგრამ რა მაგრამ? რომ მიმოტოვო? როგორ უნდა მიგატოვო? მიყვარხარ. სიგიჟემდე მიყვარხარ. ყუჭის ტკივილმა არ გაგიარა? არ გამიარა. ალი ქემალს ყუჭის ტკივილის წამალი ჰქონდა. წავალ, გამოვართმევ. იყოს არ გინდა. არა, ახლავე მოგიტან. ალი ქემალ. ალი ქემალ გძინავს? ყუჭის ტკივილის წამალი მინდა. სიმართლე მითხარი, გიყვარ ვარ? მიყვარხარ, აჰუ. თუ გინდა 1000ჯერ გეტყვი. ალი ქემალ. დედა მეძებს. ალი ქემალ აქ ხარ? გააღე. მორჩა დავიღუპეთ. ალი ქემალ. დავიღუპეთ. ალი ქემალ. თქვენ საერთოდ არაფრის არ გრცხვენიათ. ეს როგორ გაბედი ალი ქემალ? ეს როგორ გააკეთე? როგორი კადრე? ალი ქემალ. როგორი კადრე ასეთი რამ? ღმერთმა დაგსაჯოთ. ღმერთმა დაგსაჯოთ ორივე. ალი ქემალი და აჰუ? ბატონო ბურჰან, ბატონო ბურჰან, ბატონო ბურჰან. ბატონო ბურჰან. მამა, მამა. ბატონო ბურჰან. მამა. მამა. ბატონო ბურჰან. მამა. მოშორდი აქედან. დედა. სასწრაფო გამოიძახე. დედა. ბურჰან, გემუდარები თვალები გაახილე. ვერ გადავიტან რამე რომ დაგემართოს. ბურჰან. ბურჰან გაახილე თვალები. გემუდარები. ბურჰან. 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 გთხოვ. ბურჰან. ბურჰან თვალები გაახილე, გევედრები. გემუდარები, ბურჰან. ბურჰან. ბურჰან გთხოვ. გთხოვ, არ მიმატოვო. ბურჰან. ჩქარა, ჩქარა, მამა ჩემი კვდება. ჩქარა. ჩქარა, უშველეთ მამა ჩემს. ცოტა დარჩა. ცოტა გაუძელი ბურჰან, ცოტა. თუ შეიძლება გაიძიეთ. გაუძელი ბატონო ბურჰან. ბურჰან. სტეთოსკოპი ჩქარა. ნელა, ნელა, ნელა. ნელა. ბატონო ბურჰან, არ დამტოვო. არ დამტოვო ბატონო ბურჰან. წავედით. ბატონო ბურჰან. ბატონო ბურჰან. ჩქარა მეგობრო, ჩქარა. მეც მოვდივარ. მე წაგიყვან დედა. მომშორდი. დედა ასე წახვალ? მივდივარ. წინ დავბრძანდით ქალბატონო. ალიკემალ, მე მარტო უნდა დავრჩე? ალიკემალ, მარტო მეშინია. საშიში არაფერია ახო. სახლში შედი, კარი ჩაკეტე და დამელოდე, კარგი? ადრე ასეთი ამაყი და დაუნდობელი არ ვიყავი, ონორ. ყველაფრის პატიება შემეძლო. მაგრამ ბევრი ტკივილი გადავიტანე. გახსოვს რომ მითხარი შენთვის ცხოვრება მხოლოდ შავ და თეთრ ფერებში არსებობსო. მართალი იყავი. მხიარული ცხოვრება არ მქონია. ბედი ყოველთვის დაუნდობლად მექცეოდა. მაგრამ ახლა მინდა რომ შევიცვალო. მინდა ისეთი კეთილი და ლმობიერი შაჰრაზადი გავხდე, როგორიც ბავშვობაში ვიყავი. შენ ხომ დამპირდი, რომ მთელი ცხოვრება გეყვარები. მეც გპირდები, რომ შევიცვლები. არა. არა, შაჰრაზად. ნუ შეიცვლები. ყოველთვის ასეთი ამაყი და ძლიერი უნდა იყო. ამაყი რომ არ ყოფილიყავი, ამდენ ტკივილს ვერ გაუძლებ. შენი სიძლიერის მიზეზი ეს არის. ამიტომ მიზიდავ. სწორედ ეს არის. რისი გაგებაც მჭირდებოდა და გავიგე. შენ განუმეორებელი ხარ, შაჰრაზად. უშენოდ. უშენოდ სიცოცხლე არ მინდა. და არ შენ გინდა. ამიტომ უარს ნუ მეტყვი. არ მინდა რომ შეიცვალ. გთხოვ, მუდამ ატარე ეს ბეჭედი. არასოდეს მოიხსნა. შეძლებ? რა თქმა უნდა. ძალიან მიყვარხარ. მეც ძალიან მიყვარხარ. ბურჰან. ბურჰან აქ ვარ. ბურჰან გაუძელი. ბურჰან გაუძელი. ნადიდე. აქ ვარ, შენთან ვარ. ბურჰან. ბურჰან. აქ ვარ. ქალბატონო, არ შეიძლება გთხოვთ. გთხოვ. არ მიმატოვო, ბურჰან. ბურჰან, გემუდარები, არ მიმატოვო. მარტო არ დამტოვო. არ დამტოვო, ბურჰან. დედა. არ მომეკარო. უშენოდ სიცოცხლე არ შემიძლია, შაჰრაზად. თუ ასეა, დავქორწინდეთ. სერიოზულად? რა თქმა უნდა. კარგი. მაშინ ახლავე შევუდგეთ ქორწილისთვის მზადებას. ქორწილი არ მინდა. რატომ? ხელი მოვაწეროთ. მე მინდა რომ საპატარძლო გაბაზში ვნახო. ხომ ნახე? თანაც ქორწილი ცუდად გვაქვს დაცდილი. კარგი. როგორც შენ გინდა ისე გავაკეთე. წითელი ჩააგდე. გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად მერთ. შენი ჯერია ითამაშე. მოპირდაპირე კუთხე. გამარჯობა. რას ვამ? აქ ხშირად ხარ? საომშვიდობისა. ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ? რა ვიცნობთ? ჩაღათაი. მელექი. ძალიან სასიამოვნოა. ჩემთვისაც. არ არის ცუდი ადგილი. ხომ რა? რატომ? არა მგონია შენი სტანებს ასეთი ბარები მოსწონდეთ. არ ჩემი სტანებს. აქ ვერ გაერთობი. როგორ ხარ? მოვიტყიდე, წავიდეთ. კარგი. სად წავიდეთ? ჩემთან. ნახვამდის მერთ. ნახვამდის. მე მივდივარ. სად? ახლა არ მოვედით? მოდი დავლიოთ. გამიშვე. მე რა ვქნა ბურაკ? სახლიდან რომ გამოვედი, ოთახში კამათობდნენ. არ ჩავერია, შეიძლება ცოტა ხანში დალეწონ იქაურობა. არ გაგიკვირდეს თუ ასე მოხდება, ორივე ერთმანეთზე უარესია. არც ერთი არ თმობს არაფერს. რა ხდება? არ მისმენ? ილაპარაკე, ისმენ. რა ვქნათ ქერემ? მელექისა და ბურაქის ამბავი შენი პრობლემაცაა. ბოლოს და ბოლოს ერთი შენი ცოლის და მეორე კი? ხო. შენი ძმაა ქერემ. გითხარი რომ ჩემს დას სეზენი ჰქვია. კი, მითხარი. მე ჩემი დის სახელი გავიგე, მაგრამ ძმის სახელს ის ვერ გაიგებს. კერემ, არ უნდა დაივიწყო ეს ამბავი. ვცდილობ, ბენო, ვცდილობ. მაგრამ ვერ ვივიწყებ. არ შემიძლია. ყავას დალევ? რა დროს ყავა? აქ გინდა თუ ოთახში? ჩახტაი მოეცადე. მოდი ჩემთან. გადავიფიქრე, აღარ მინდა. ჩუმად. მოდი. არ მინდა მეთქი, თავი დამანებე. რომ დავიწყებთ, მერე მოგინდება. შემეშვი, არ მინდა გაიგე? ძალას ნუმადან. მიდი გაიხადე. შემეშვი, არ მინდა მეთქი, წადი აქედან. რა? წადი. წადი, არ მინდა. წადი აქედან. როგორ? შენ არ მითხარი ჩემთან წავიდეთო? რა ბავშვივით იქცევი? გადავიფიქრე, აღარ მინდა. დიდხანს ილაპარაკებ, წადი. რა შვები დამცინი? ხომ გინდოდა? ახლა აღარ მინდა. ვერ გაიგე? ვერ გავიგე. წადი, ჩახტაი, წადი. არ მინდა, რას იზამ? ძალას იხმარ? ო, ძალას ვიხმარ. ასე მოვიქცევი. გამიშვი! ძალას ვიხმარ. გამიშვი! გაჩუმდი. გაჩუმდი, ნუ ყვირი. არ იყვირო, არ იყვირო. გამიშვი! გაჩუმდი. გამიშვი მეთქი. გაჩუმდი მეთქი. არ მინდა, გამიშვი. გამიშვი ნაძირალა. გაჩუმდი, გაჩუმდი. რას აკეთებ შეცხოველო? რას აკეთებ? რა ხდება? გაეთრიე აქედან. ჩქარა. შენ თვითონ გაეთრიე. ბურაკ. ბურაკ. ნაძირალა. ბურაკ. გეყოფა ბურაკ. მოკლავ შენ ნაძირალა. ბურაკ. ჩემი ხელით მოკლავ. მიშველეთ. მიშველეთ. დამეხმარეთ. მოკლავ. დამეხმარეთ. ეს მელაქის ხმა? მგონი კი. მიშველეთ. მოკლავ, გესმის? ხელი გამიშვე. გამიშვე. მოკლავ, გესმის? გეყოფათ. ბურაკ, დამეხმარეთ. ბურაკ რა ხდება? ბურაკ ადექი. მოკლავ. მელექ. წადი აქედან, წადი. გაჩვენებ როგორ უნდა გაუპატიურება. ბურაკ, დასმარდი. ბურაკ ეყოფა, გაჩუმდი. გამიშვე. ბურაკ დამშვიდი. ხელი გამიშვე. შაჰრაზად პოლიცია გამოიძახე. არა, პოლიცია არ გვინდა. პოლიცია გამოიძახე შაჰრაზად. გამიშვე. თხოვთ, პოლიცია არ გამოიძახოთ. კარგი, ამას არ შეგარჩენ. გაჩერდი და გარეთ გადი. შენ გეუბნები. ინანებ შესაქციელს. წადი აქედან. ინანებ. წადი აქედან. ამას განანებთ. კარგი, დამშვიდი. ვინ არის? უნდა მომეკლა, რატომ არ გამიშვე ონურ? ჩემი ბრალია, მე მოვიყვანე სახლში. კარგი გეყოფა, დამშვიდი. მერე ვინანე, მოთხარი წადი მეთქი, მაგრამ კარგი გეყოფა. დამშვიდი, ვალდებული არ ხარ რომ მაგვიხსნო. თუ შენ არ გინდა უფლება არ აქვს რომ შეგეხოს. დამშვიდი, მელექ. კარგი ნოტირე. შენ არ ხარ დამნაშავე. ბურაკ, კარგად ხარ? კი, კარგად ვარ. კარგი. ყველაფერი ჩემი ბრალია. რომ არ მოსულიყავი, რა მეშველებოდა ბურაკ? კარგი. ნოტირი. მელექ თუ გინდა ჩვენთან დარჩე. არა, არა. მელექს არ დავტოვებ, არ ინერვიულო შაჰრაზად. აქ დავრჩები. მელექ. მაპატიეთ რომ შეგაწუხეთ. მაპატიეთ. ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდი, მაგრამ რას ვიზამთ? დამშვიდი. ყველაფერი დამთავრდა. ჩვენ წავალთ. კარი კარგად დაკეტებთ, ფრთხილად იყავით, კარგი? დამშვიდი. ნუტირი საყვარელო. პოლიცია შენ დაგვერეკა, მაგრამ ყველა გაიგებდა ამ ამბავს. გაოცებული ვარ, არ მჯერა. მელექის დამნაშავეა. უცხო კაცის სახლში მოყვანა როგორ შეიძლება. მელექი დამნაშავეა, მაგრამ იმ ნაძირალას მისი გაუპატიურების უფლება არ ჰქონდა. გეთანხმები, ბურაკ. უნამუსო ვარ. ბარიდან უცხო კაცი როგორ წამოვიყვანე სახლში? კარგი, გეყოფა. მაგრამ ასე იყო. უცხო ადამიანი სახლში მოვიყვანე. ვიცი რატომაც მოიქეცე ასე. ჩემზე იყავი გაბრაზებული. არა, შენ გვერდით სხვა ქალი რომ დავინახე. არც მახსოვს რა ერქვა. მართლა. რა სისულელეებს ვაკეთებთ მელექ? ასე აღარ მოვიქცეთ. კარგი? კარგი. ექიმო. თქვენმა მეუღლემ მწვავე ინფარქტი გადაიტანა. ახლა როგორ არის? ახლა უკეთაა, მაგრამ ჯერჯერობით ბევრს ვერაფერს გეტყვით. სიხსდარღვევის სრული გამოკვლევა უნდა ჩატარდეს. თუ მძიმე მდგომარეობა იქნება? კვლევის დროს გამოჩნდება. შეიძლება სტენტირება დაგვჭირდეს, რომ სისხლის ნორმალური მიმოქცევა აღდგეს. თუ ასე არ მოხდება? ამაზე შემდეგ ვისაუბრებთ. ექიმო, თუ მდგომარეობა მძიმე იქნება. ბატონო ნადიდე, დამშვიდით, თხოვთ. ნერვებს მოაყვანით. მდგომარეობა სტაბილურია, მკურნალობას ექვემდებარება. შეიძლება ვნახო. დიახ, ოღონდ დიდხანს მოგაჩერდებით. კარგი. დროებით. მამა შენს რამე რომ დაემართოს. იცოდე სახლიდან მოგიძარს წასვლა. ილოცე რომ იცოცხლოს. დედა მე გაჩუმდი. არაფერი არ თქვა. შენი დანახვა არ მინდა. დედა. გაჩუმდი მეთქი. ნადიდე. აქ ვარ, აქ. ექიმმა მითხრა, რომ ინფარქტი გადაიტანე, მაგრამ ახლა უკეთ ხარ. ხო, მეც მითხრა ექიმმა. ამ ქვეყნად ერთადერთ რამეში გამიმართლა, რომ შენ ხარ ჩემ გვერდით, ნადიდე. ღმერთმა შენი თავი მომცა ალბათ. სადარდებელიც იმიტომ მომიმატა. ნუ ამბობ ასე. მე თუ რამე მომივა. ბატონო ბურჰან. ყველა შვილიშვილს შენ გაბარებ. შვიდად წავალ იმ ქვეყნად, ქალბატონო ნადიდე. სანამ შენ ცოცხალი იქნები, მათ არაფერი გაუჭირდებათ. ასე ნუ ლაპარაკობ, გთხოვ. კარგად იქნები. ყველაფერი კარგად იქნება. გპირდები. ნახავ. ბატონი ბურჰანი როგორ არის ბიცოლა? კაცს გული გაუხეთქე და ახლა უსირცხვილოდ კითხულობ როგორ არის? ყდები ისე მრცხვენია. მომშორდი, უსირცხვილო. სახლის კარი გაგიღე, გიმასპინძლე. ასე გადამიხადე სამაგიერო. არ მინდოდა ბიცოლა, არ მინდოდა გიფიცები, არ მინდოდა თვითონ შემოვიდა ჩემთან. თვითონ. ამის პატიება არ შეიძლება ახო. შენ სტუმარი ხარ. რაქენი მასპინძელი ლოგინში ჩაიწვინე. მიდი, ჩაალაგე ქა ისე რიში ბრუნდები. ვერ დაბრუნდები, შერცხვენილი ვარ. დაბრუნდები. შენი დანახვა არ მინდა. ვეღარც შენ გვნახავ. მორჩა გადაწყვეტილია. როგორ დაბრუნდე? რა ვუთხრა ხალხს? ბიძია ბურხანის სახლში ქალიშვილი მივედი, მაგრამ ალი ქემალმა ეს ამბავი როგორ დაიმალება? ბოლოს და ბოლოს ხომ გამჟღავნდება? ალი ქემალის შესახებ ქაისერიშიც გაიგებენ. ამით რისი თქმა გინდა? ყველას თავი მოგვეჭრება. ესე იგი, ყველას ეტყვი. აბა რა ვქნა? ადრე თუ გვიან მაინც გამჟღავნდება. ეს თქვენ უნდა მოაგვაროთ. თორემ თავს მოვიკლავ. თავს არ ვიცოცხლებ. ეს ამბავი ძალიან ცუდად დამთავრდება. საავადმყოფოდან ხომ არ დარეკეს დედა? აჰუ, ქალიშვილი იყო? მამა უკეთაა დედა. კითხვაზე მიპასუხე. მიპასუხე. თუ ასეთი ოსინდისო გაიზრდებოდი. ნეტა საერთოდ არ დაბადებულიყავი. უნამუსო. ესენი ვინ არიან? ვინ მოსულან? კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. გამარჯობა ფერდევს. გამარჯობა. მოვედით ბებია. მიდი, ბებიასთან გაიქეცი. ძვირფას. გამარჯობა. ამ ჯამთალებას გისურვებ. გმადლობ. რა ლამაზი ყვავილებია. წყალში უნდა ჩავდოთ. ფირდევს ვუთხრათ. ფირდევს, ქანის მოტანილ ყვავილებს მიხედე. ძალიან ლამაზია, ქან, დიდი მადლობა. მოდი გაკოცო. გინდა შენც მაკოცო? მინდა ბებია. ბებია. ბებია დამიძახე? შენც მაკოცე. მოდი ჩემთან. რა კარგი სურნელი გაქვს. რა კარგია. ონურსაც ასეთი სურნელი ჰქონდა. ბავშვები მალე იზრდებიან. არა მიდიან. თუ გინდა თქვენთან დავრჩები. დარჩა დედა. რა თქმა უნდა შვილო. ჩემო ძვირფასო. ფირდევს. გისმენთ ბატონო ონურ? საუზმე მზადაა? ძალიან ქშია. მზად არის ბატონო ონურ, მობრძანდით. წამოდით. მოდი შვილო. ძალიან ლამაზი სახლი აქ არა? მომწონს. საყვარელო. მინდა რომ ამ სახლში ბედნიერი იყო. ჩემი ბედნიერება, შენი ბედნიერებაა, ქერემ. შენთან ერთად მეც ბედნიერი ვიქნები. ქერემ, ამ საღამოს ქალბატონ სევალთან წავიდეთ. ამ საღამოს? ხო, გთხოვ. ბენო. ქერემ, გთხოვ. ხომ ვილაპარაკეთ ამაზე? დედა შენს აქვს უფლება რომ ჩვენი ბედნიერება გაიზიაროს. კარგი, დაურეკე და უთხარი რომ საღამოს მივალთ. კარგი? კარგი. ქალბატონო ჰალე, სახლი მოგვეწონა. ისეთია, როგორიც გვინდოდა. გვინდა რომ სწრაფად გადმოვიდეთ. კარგი ბატონო ქერიმ, მაშინ საბუთებს მოვაწესრიგებ. მადლობთ. არაფერს. საღამოს გცალიათ. გვატემალას მთებში მოყვანილი არაჩვეულებრივი სურნელოვანი და გემრიელი ყავა მელექისთვის. მელეკ, გეყოფა. ძალიან მცხენია ბურაკ. სირცხული არაფერია. მოჩაღ ბურაკ. კარგი ყავა გამოგსვლეო. ბურაკ, მართლა ფიქრობ, რომ უნამუსო და ამორალური ქალი ვარ? არა. რომ ვიეჭვიანე? გაბრაზებულმა გითხარ. თუმცა მართალია. 5 საათზე თქვენობით გელაპარაკებოდი, 9-ზე კი შენთან ვიწექი. ახლა ერთად ვართ. ესე იგი იმ დღეს ცუდად არ მოქცეულ ვართ. ბევრჯერ შევცდი. ძალიან ბევრი შეცდომა დავუშვი. მეც ბევრჯერ შევცდი. არ ვიცი რატომ ვიქცევი ასე. ალბათ რაღაცის ან ვიღაცის ჯიბრზე. ვიცი ეს რატომაც ხდება. მამას ვგავარ. როცა არ მიმართლებს, თავს ვეღარ ვაკონტროლებ. რა სისულელეა. მაგრამ მართლა ასეა. მთელი ბავშვობა დედაჩემისა და მამაჩემის ჩხუბს ვუყურებდი. მამა დედას ღალატობდა, დედა მამის გამო სმა დაიწყო. ცუდია. ნუ თუ ასე რთულია რომ ბედნიერი იყო. არ ვიცი. ალბათ რთულია. რა კარგი მადა გაქვს, კან. თვალი არ ეცეს. აქ გაეხსნა მადა სახლში, არაფერს ჭამს. აქ უფრო ხშირად მოვიდეთ, კარგი შვილო? კარგი იქნება თუ მოხვალთ. კან, საუზმობო თუ დაამთავრე, შეგვიძლია წავიდეთ. გემრიელად მეირთვით. რა სიტყვი? წავიდეთ. უკვე მიდიხართ? მე და ქანი წავალ, დედა. ქანი სკოლაში დღეს ბავშვებმა ხეები უნდა დარგონ. ჩვენც მივიღებთ მონაწილეობას. ოჯახ, კარგია. ჩვენ დღეს რა გავაკეთოთ? შენ რჩები? დავრჩები თუ წინააღმდეგი არ იქნებით. რას ამბობ, პირიქით ძალიან გამიხარდა. წავიდეთ, უნდა ვიგვიანებთ. მოდი შვილო. ბებია საკოცე? ერთ დღეს ჩემ სახელზეც დარგავ, კან. დავრგავ. ჩემო საყვარელო. ძვირფას. კან, დაემშვიდობე. საყვარელო. დროებით, დედა. ნახვამდის, დედიკო. ნახვამდის, შვილო. ნუ ველოდ ქალბატონო ნადიდე, სანერვიულო არაფერია. თქვენი მეუღლე ძალიან ძლიერია, ადვილად გადაიტანს. ბატონი ბურჰანი სრულიად ჯანმრთელი დაბრუნდება სახლში. გმადლობთ, ექიმო. მაგრამ ოპერაცია რომ გახდეს საჭირო? ჯერჯერობით ვერაფერს გეყვით, მაგრამ თუ საჭირო გახდება, გავუკეთებთ. ბატონი ბურჰანი სრულფასოვნად იკვებება, სიგარეტს არ ეძევა. ადვილად განკურნებადი პაციენტია. მეტი რა გვინდა? მამა. მამა, გთხოვ. წადი აქედან. შენი დანახვა აღარ მინდა, წადი. ცოტა ხანში სტენდირებას გაიგეთებთ ბატონო ბურჰან. ნუ ველავთ, ნახავთ რა კარგად იქნებით. წადი აქედან. ხმაური რომ გავიგონე, მაშინვე წამოვხდი. და რას ვხედავ, ბიძია ბურხანი ძირს გდია. ვიფიქრე დავიყვირებ მეთქი, მაგრამ პირიდან ხმა არ ამომივიდა. კი, მაგრამ შუაღამისას რატომ ეღვიძა? არ ვიცი, წრის დასალევა დადგა. მე და ბიცოლამ წამოყენება ვცადეთ, მაგრამ ვერ შევძელით. ამასობაში სასწრაფო დახმარების მანქანაც მოვიდა. ბატონო ალი ქემალ. ძალიან მწუხარ. ახლა როგორაა? სტენტირება უნდა გავუკეთო. საავადმყოფოში რატომ არ დარჩით? თუ რამეა საჭირო, ახლავე გავაკეთებ. წამოვწვევი. მთელი ღამე ბიძია ბურხანთან იყო საავადმყოფოში. გადაიღალა. ცოდოა. აიშე, ბატონი ალი ქემალი ასეთი განადგურებული არასოდეს მინახავს. ალბათ მამამისის გამო წუხს. მიკვირს, თურმე გული გქონია. რამდენს ლაპარაკობ? ყველაფერზე შენი აზრი უნდა გამოთქვა, წამოდი. ღმერთო. ჩემი შვილი როგორ უნდა წაიყვანონ დედა? ასეა საჭირო შველა. რთულია, მაგრამ ვერ შევძელი ჯანსელ. რასაც შეკვირდი ვერ შევასრულე. მაპატე. იამან, შვილო ასე ნუ იქცევი. მეც ავტირდები ახლა. ბატონ ბურჰანს დაურეკავ. დაურეკე მამა. რაც არის არის. წაიყვანონ ჩემი შვილი. ალო. ალო. ბატონ ბურჰანს თხოვე თუ შეიძლება. მე მისი მეუღლე ვარ, ვინ ბრძანდებით? მე ქადირი ვარ, იამანის მამა. ბავშვი იპოვეთ? იამანის სახლში დაბრუნდა. ბავშვიც კარგადაა. მინდოდა ბატონი ბურჰანისთვის მეთქვა, თუ სცალია დაველაპარაკები. ბატონი ბურჰანი ახლა საოპერაციოში ყავთ შეყვანილი. ცუდია. რას ამბობთ? გულის პრობლემა აქვს? ინფარქტი დაემართა. გამოჯანმრთელებას უსურვებ. ახლა როგორაა? იმედია კარგად იქნება. ბატონო ქადირ, ახლა ბავშვის წასაყვანად ვერ მოვალთ. ცოტა ხანს რომ გვადროვოთ თუ შეიძლება. ძალიან მწუხარ. რას ბრძანებთ ქალბატონო? უმუთი კარგადაა, ძალიან კარგად. როცა ბატონი ბურჰანი გამოჯანმრთელდება ბავშვს, მაშინ მოგიყვანთ. კარგი. კარგი. გამოჯანმრთელებას უსურვებ. გმადლობთ ბატონო ქადირ, გმადლობთ. ბატონ ბურჰანს ოპერაციას აკეთებენ. ბავშვს დღეს ვერ წაიყვანენ. ესე იგი უმუთი ჩვენთან რჩება? მხოლოდ ცოტა ხნით შვილო. სანამ ის კაცი გამოჯანმრთელდება. დედა. უმუთს ფაფა აღარ აქვს. წავალ ვუყიდე. პამპერსი არის დედა. ეს ხე მალე გაიზრდება. ეგომ. კან, მე და მამა ხეების დასარგავად მოვედით. მეც. გამარჯობა. გამარჯობა. გაიცანი ბეგუმ, ეს მამა ჩემია. ბეგუმ, რა ლამაზი გოგო ყოფილხარ. შენ და ქანი ახლო მეგობრები ხართ, არა? დიახ. სასკოლო ღონისძიებაზე ერთად უნდა ვიცაკვათ. მართლა? კან, ბეგუმი ჩვენთან დაპატიჟე. ერთად ითამაშეთ. კარგი? კარგი. კარგი იქნება. გამარჯობა ბატონო ონურ. გამარჯობა. წარმატებას გისურვებთ. დაუფიქრებლად მოვიქეცი შაჰრაზად მაპატი. მაპატიეთ, მაგრამ ვერ მივხვდი რას გულისხმობთ. ალბათ ქაანთან ერთად გინდოდა ხეების დასარგავად წასვლა. შენ კი ჩემ გამო სახლში დარჩი. არა. რას ბრძანებთ? მე თქვენთან დარჩენა მინდოდა ქალბატონო ფერიდე. მთელი კვირა დღე ჩემთან ერთად გაატარე. გმადლობ. თუ საქმე გაქვს, არ მოგერიდოს. არ მინდა ხელი შეგიშალო. როცა გინდა, შეგიძლია წახვიდე. არ მეწყინება. ჩემთან ყოფნა არ გინდათ? რას ამბობ პირიქით? ძალიან კმაყოფილი ვარ. თუ ასეა, სხვაგვარად ნუ ფიქრობთ. დღეს რა კარგი ამინდია. ხო, ახალგაზრდებისთვის არაჩვეულებრივი ამინდია. სადმე წავიდეთ? რა სიტყვით? წავიდეთ? ხო? გმადლობ. შენ წადი გაისეირნე. ქალბატონო ფერიდე, ერთად წავიდეთ. ცოტა გავისეირნოთ კაფეში დავსხდეთ და რამე დავლიოთ. არა, არ მინდა. გთხოვთ, ნუ მაწყენინებთ. შაჰრაზად გთხოვ. თუ წასვლა გინდა წადი, მე არ მინდა წამოსვლა. ჩემი ხათრი საერთოდ არ გაქვთ. სულ ნახევარი საათით. გარეთ არაჩვეულებრივი ამინდია. ამ ხეს ვის სახელს ერგავ? იშინის. იშინის? იშინი ვინ არის? შენი მეგობარია? ხო. იშინი ავადაა. ავადაა? რა დაიმართა? ლეიკემია აქვს. ჩემსავით. იშინი სკოლაში გაიცანი? არა. საავადმყოფოში გავიცანი. საავადმყოფოში რატომ იყავით? სიცხე მომიწია. მერე საავადმყოფოში წავედით. დედა ძალიან შეეშინდა. გული წამოვიდა. გული წავიდა? როგორ? ბულანჟერიაში გული წავიდა. ნამცხვრის საყიდლად შევედით. მეგონა მოკვდა. ძალიან შემეშინდა. ჩემო ზირფას. მერე რა მოხდა? არაფერი. ვიღაცა მექიმს დაუძახა. მაგრამ დედა მერე გონზე მოვიდა. და სახლში ტაქსით დავბრუნდით. დედას გული კიდევ წავიდა? არა, კარგად იყო. შენზე რა თქვა ექიმმა? მე კარგად ვარ. გამოჯამთელდი, მაგრამ ისინი ვერ გამოჯამთელდა. მოდი ჩემთან. ავად აღარასოდეს გახდები. ნუ გეშინია, კარგი? კარგი. მოდი ჩემთან. შვილო. ისინიც მალე გამოჯამთელდება. მოდი, გავაგზავნოთ ხეების დარგვა. ამის მერე ბებია ფერიდეს სახელზე დავრგოთ, კარგი? კარგი. ნიჩაბი აიღე და მიწა მეაყარე. ბატონო ბურჰან, ხომ კარგად ხართ? ჩვენი პაციენტი ძალიან ძლიერი აღმოჩნდა. ერთ სისხლძარღვში სტენტი ჩაუსვით და პრობლემას მარტივად გადავჯერით. მადლობა ღმერთს. გმადლობთ. დღეს არ დარჩით. თრომბის საწინააღმდეგო ძამას დაგინიშნოთ. ზედმეტი მოძრაობა გეკრძალებათ. ნუ ღელავთ. სახლში გაწერის შემდეგ ორი კვირა აუცილებლად უნდა დაისვენოთ. კვების რეჟიმს მიაქციეთ ყურადღება. სპეციალური დიეტა შეგიდგინეთ. ბატონო ბურჰან, თქვენთვის ნერვიულობა და სტრესი არ შეიძლება. გაითვალისწინეთ. რა თქმა უნდა. თუ თავს კარგად მიხედავთ, პრობლემა აღარ ექნებათ. გმადლობთ. ორ საათში ისევ შემოვივლი. თავს გაუფრთხილდით. გმადლობთ. ოპერაციამ კარგად ჩაიარა. მადლობა ღმერთს, ბატონო ბურჰან. ის ამბავი როგორ გადაწყდა ქალბატონო ნადიდე? ალი ქემალს დაელაპარაკე? ახლა ამაზე ლაპარაკის დროა, ბატონო ბურჰან. ამ სირცხვილს რა უყოთ, ქალბატონო ნადიდე? მდგომარეობა როგორ გამოვასწოროთ? გაჩუმდი, ბატონო ბურჰან. ღმერთო, ვიცი ძალიან დიდი ცოდვა მაქვს. მაგრამ ასე მწარედ რატომ მას ღვევინებ? ახლა ამაზე ლაპარაკის დრო არ არის. შენს ჯანმრთელობაზე იფიქრე. მე მჭირდები, ბურჰან. უშენოდ ვერ ვიცოცხლებ. არ შემიძლია. მე უშენოდ ვერ გავძლებ. ფილმი გახმოვანებულია სამაუწყებლო.